ძალიან მიყვარს, აი მართლა გეუნებთ. სერიოზულად გეუნებთ. სულ დავდივარ ხოლმე. მე მინდა. მოდი. მაინტერესებს თუ იცი აზიურ კულტურაში რა დატვირთვა აქვს ნუდლსის სიგრძეს? სისხლის ხანგრძლივობასთან არის დაკავშირებული. რაც უფრო გრძელი, ანუ მით უფრო დიდი სიცოცხლე გექნება. ჩვენი წლოვანებასთან არის დაკავშირებული ასაკთან, ხო? ანუ ჩვენ ენაზე რო ვთქვათ, დიდხანს იცოცხლება. ხო. მეორე შეკითხვა მაქვს, რა დატვირთვა აქვს წებვად ბრილს, ეგრეთ წოდებულ სტიკი რაისს აზიურ კულტურაში? დატვირთვა არ ვიცი, მაგრამ როგორ იჭმება ეგ ვიცი. ოჯახთან უფრო ერთად და ახლოს რო იყო. აა, მადლობა. ოჯახის ერთიანობასთან არის დაკავშირებული? შენ სახლში თუ მოგინდა რომ ნუდლსი გააკეთო? ავსავათ. კაფეზე მადლობა, კი. თუ მოგინდათ რომ სახლში დატესტოთ მადლობა. თქვენი შესაძლებლობები. ბებია ჩვენს წავუღებ. შეგიძლია რომ შენს მეგობრებთან ერთად მოხვიდე ფაიერვორკში და სტიკი რაისიც დააგე მონო და ნუდლსიც. მადლობა.